მე მგონი მაგის გარდა მიაჩნია და შეიძლება მართალიც არის მაგაში რომ მოკლევადიანად პოლიტიკურ ხერს იღებს იმ პრაგმატულად იმ რაღაც აი ამ რაღაცა თეორიით ხო რომ ცდილობენ საქართველოს ომში ჩართვას, ჩათრევას და ჩვენავე წინააღმდეგებით ქართული ოცნება და ივანიშვილი არის ძალები რომლებიც ამას ეწინააღმდეგება. ეს პრინციპში არც არაპოპულარული არც ვის ჯერა მართლა რო ანუ ყავს ამ ვერსიას მომხარებელი მაგრამ თავისი ომში ჩართვის სცენარის შიში აბსოლუტურად გასაგებია და მე მგონი ტრამვების პირობებში რა ჩვენ ყველა ნიშანი იმის ის მართლა მუშაობს და პირიქით რაღაც თვალსაზრისით მანიპულაციის პოლიტექნიკური ტექნოლოგიური მანიპულაციის თვალსაზრისით შეიძლება მიაჩნიათ რომ მაგა რაღაც მიაგნეს და რაც რომ მეც ილაპარაკებს ოპოზიციამ იმაზე რომ ხარი უნდა დაუჭიროთ უკრაინას მით უფრო მეც ილაპარაკებენ ესენი ქართული ოცნება კონტრასტ შექმნიან რომ აი ისინი ომის პარტია არიან და პირდაპირ ამ სიტყვებით ოპერირებენ ხო მაგ თვალსაზრისით ალბათ ვიღაც რჩევასაძლევს არა ეგ ნამდვილად და მიაჩნია რომ ეგ მუშაობს და მე მგონი მართლა აი ბატონო გიგა ეს რომ იყოს გულწრფელი თქვათ პოზიცია მისი და აქ რომ იყოს რაღაცა ბალანსის შენარჩუნების მცდელობა აქ კითხვები მაინც არ უნდა გაჩენილიყო ხომ რომ საქართველო პლუს ამას ემსახურება რაღაცა თავისი ხრელებით რუსულ არასანქცირებულ ტვირთებს რომ თქვათ იქ რუსეთის ხელისუფლების არასასურველ ხალხს არ უშვებს ამ ქვეყანაში უკრაინელების მისამართით აკეთებს ძალიან ძიმე განცხადებებს აქ შეიძლებოდა ქონოდა ხელისუფლებას ეს პოზიცია მაგრამ ქონოდა რაღაცა თვალსაზრისი დაბალანსებულად აი აქ მაინც ტენდენციურობა იკვეთება რომ ხელისუფლება არის რუსეთის რაღაცა ინტერესების გამტარი სანკა გითხო მე მგონი რომ ამას ცდილობენ ხაზი გაუსვან რომ ყოველს აკეთებენ რომ ომში არ ჩაერთოს საქართველოს და ფაქტობრივად თვითონ არიან ამის გარანტი როეს ეს არ მოხდება და ეს მუშაობს. მეორე მხრივ ის რომ რუსეთს არ ეხმარებიან სანქციებისთვის გვერდის ძალოში, ამაზეც მუდმივად ლაპარაკობენ. ცდილობენ რომ ესეც გვითხრან და ესეც გვითხრან, რომ ყოველთვის ვაკეთებთ რომ მაგრამ სანქციებს არ ყოველ არანაირად არ ეხმარებით რუსეთს სანქციებისთვის გვერდის ძალოში ამ რამდენიმე დღის წინ მაგალითად კობახიზმ გადაწყვიტა რომ CNN-ისთვის ეპასხა რაღაცა ციფრებით რომ რაღაც ექსპორტი არ გასდილა საქართველოდან და ასე შემდეგ და CNN-ში არ ვეხმარებით მე თუმკითხავ ის ციფრები ისე ეკითხებოდა რომ CNN-ში ამტკიცებდა იმას რომ რაღაც სქემაში ვართ ჩართული სომხეთის და ყაზახეთის გავლით როგორ ვატარებთ მათ შორის თუ დავთვლით პრემიერ-მინისტრის ვიზიტებს როგორც სომხეთში საერთოდ შეიძლება გამოიწვიოს ეს პირიქით ამ ორივე გზავნილს ცდილობენ რომ გავრცელონ ეხა ის რომ ხანდახან ვიღაცას წამოწდება რომ რაღაცა უკრაინის მიმართ რაღაცა განცხადებები და ასე შემდეგ აბეთ ხე ფილოსოფიურად არ მინდა რომ ხე ზოგადად განცხადება გავაკეთო მაგრამ და ცოტა უხეშად გამომდის, მაგრამ რუსეთისკენ არიან რაღაც თვალსაზრისით ბევრნი. ხო, არა, კი, რა თქმა უნდა, თავისი სოფლობით, თავისი ფილოსოფიურად ხო რაღაც ეგეთი, რომ გულშემატკივრობენ ალბათ, არ გულშემატკივრობენ უკრაინას ყოველ შემთხვევაში, ხო? ხო, არ იგზნობა ეს ახლა. ნამდვილად. ხო, არ იგზნობა ხო. აქ შეიძლება რაღაც ფროიდული ის. ხო, არა, აქ ფროიდ არა, მე ერთ ვეთახმები გიგა სრულიად, რომ ეს მათი პოლიტიკა მაინც კი რაღაცნაირად ფიქრობენ რა ან ივანიშვილი შეიძლება ჯერა რომ საქართველოსთვის კარგიან რაღაც მის პოლიტიკა მაგრამ თავი მაინც არის შიდა პოლიტიკური ხო ან როგორც კი გამთქვა რომ ისინი პრინციპში მოვიდნენ ამით ხო ან 2012-ში შემთხვევითი არ იყო ხო რომ ჩვენი ბრალია მიშას ბრალია ომი და ასე შემდეგ ანუ ეს ის იყო რომ თუ მიშა დარჩება გვექნება კიდევ ომი რუსეთთან თუ ჩვენ მოვალთ უზრუნველყოფთ კარგ ურთიერთობას რუსეთთან ეს და ამან იმუშავა 2012-შიც და ახლაც მუშაობს ხო ეს ან მნიშვნელოვანია და რო და ეს ну ალბათ ეს კონსულტანტების და ის შემდეგ ამას ეხმარებიან და წაახალისებენ იმაში რომ ეს იყოს მათი message box-ის ქვაკუთხედი ასე ვთქვათ ხო და არის კიდეც ხო რომ ჩაიჩვენ
ისინი არიან ომის პარტია, ჩვენ ვართ მშვიდობის პარტია და ეს რაც არ უნდა იფიქრო ეს რამდენად ჭკვიანურია ეს ასე ვთქვათ შეთქმულების თეორიები, რომ ამერიკა და ევროპა და შვეიცარიის ბანკი ერთად არიან და რაღაცა, ხო? ამას არა აქვს მნიშვნელობა, ხო, რაღაც ეს სქემატურად ეს ყოველ დღე რომ ამას ამბობენ, ხო, რაღაც რომ ეს ომის პარტია და ну то თავისი ლექსიკით ოპოზიცია რაღაც უფრო რადიკალურია და ასე შემდეგ, ასე ვთქვათ, შფოთვითია და ესენი უფრო დამაწყნარებლები არიან, ეს რაღაც ну არაცნობიერზე თუ ცნობიერზე მოქმედებს და მუშაობს და როგორც პოლიტექნოლოგია, რა თქმა უნდა, ძალიან ამასობაში რაც შეეხება ეგრეთ წოდებულ ომის პარტიას, ეფექტურია, ეფექტიანია.